Салам მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. მე ნინა ვარ და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ანუას შესახებ. ეს არის კორეული ბრენდი, რომლის განხილვაც ძალიან ბევრს გაინტერესებდათ და მოდით მივყვეთ მათ ოფიციალურ საიტზე პროდუქტებს. როგორც ვხედავ, საკმაოდ ბევრი პროდუქტი აქვთ, არ ველოდებოდი მართალი რო გითხრათ, ამიტომ ყველაფრის შესახებ ვერ შევძლებთ რომ ვისაუბროთ დღევანდელ ვიდეოში, მაგრამ შევეცდები რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, პოპულარული და საინტერესო პროდუქტების შესახებ გესაუბროთ. როგორც ვხედავ, რაღაცა სხვაობები არის დასავლური ბაზრისთვის და კორეული ბაზრისთვის პროდუქტების შესახებ, რადგან შეიძლება რეგიონი მიუთითო მათ ოფიციალურ საიტზე, მაგალითად, ამერიკისთვის ცოტა სხვა პროდუქტებს აგდებს, კორეისთვის ცოტა სხვა პროდუქტებს აგდებს, ამიტომ ეგეც რომ გაითვალისწინოთ და სანამ უშუალოდ პროდუქტებზე გადავალთ, გეტყვით რომ მსგავსი ვიდეოები, კარგი და ცუდი ბრენდების გარჩევას არ ემსახურება, აქ ყველანი ერთად ვცდილობთ მივიჩვიოთ სწორ შოპინგს, სანამ პროდუქტში თანხას გადავიხდით, გამოვაბრუნოთ შეფუთვა. წავიკითხოთ, რას შეიცავს ესა თუ ის პროდუქტი. ჭირდება თუ არა რაღაც მსგავსი ჩვენს თავის მოვლის რუტინაში, ხომ არ გვაქვს უკვე რაღაც მსგავსი ინგრედიენტებით და რეკლამის და მარკეტინგის მსხვერპლი არ გავხდეთ. მაგრამ თუ თქვენ მოგწონთ პროდუქტები, რომლებიც შეიძლება აქ ინგრედიენტებით მაინდა-მაინც არ გამოირჩეოდეს, თუმცა თქვენთვის ასრულ შედეგს ხედავთ, აუცილებლად გააგრძელებთ გამო. ოკეი, მოდით დავიწყოთ მათი დემაკიაჟის ზეთით. ეს არის მათი ჰარტლების ფორების კონტროლისთვის დემაკიაჟის ზეთი, რომელიც ზეითუნის ზეთის ბაზისია დამზადებული, ასევე ყურძნის მარცვლის ზეთსაც შეიცავს. ინგრედიენტების მიხედვით, რასაც ვხედავ, ემულგაციის პროცესი კარგად უნდა მიმდინარეობდეს, ანუ წყალთან კონტაქტის შემდეგიულად უნდა გადაიქმნებოდეს ზეთი, უფრო რძის ტექსტურად და ჩამობანაც მარტივი უნდა იყოს. პარფიუმს ვხედავ, საკმაოდ მაღლა ინგრედიენტების სიაში, თუმცა ანუ პირველი საფეხურია დემაკიაჟის საშუალება სახეზე არიდოთ, ამიტომ თუ მაინდა-მაინც ალერგიული არ ხართ, ან გონია რომ რაიმე პრობლემა იყოს, ესე მშრალი ალკოჰოლის გარეშეა. ბევრი კარგი მსმენია ამ პროდუქტის შესახებ, რევიუები რაც მაქვს ნანახი, მინახავს რომ ძალიან კარგად აშორებს მაკიაჟს და მძიმე ზეთი არ არის, უფრო მსუბუქი ტექსტურის არის, ფამფის დასახურით არის შეფუთვა. ინგრედიენტებიდან გამომდინარე, წესით კარგად უნდა ასრულებდეს თავის დანიშნულებას. ასევე აქვთ უფრო ღრმა წმენდისთვის, ეს ჰარტლების ხაზიდან ფორების ღრმა გასუფთავებისთვის კაფი, რომელიც სალიცილის მჟავას შეიცავს, ანუ ეს არის გამწმენდი, რომელიც არის უფრო ძლიერი. ღრმა წმენდის გამწმენდი, სადაც აწერია ზედ, ანუ უფრო პრობლემური კანისთვის, ფორებისთვის, ხიმიანი კანისთვის, კომბო კანზეც შეიძლება რომ გამოიყენოთ. რეალურად შეიძლება მშრალი კანისთვისაც გამოგადგეთ, მაგრამ ესეთი ყოველდღიური გამწმენდი არ იყოს უფრო მშრალი და მგრძნობიარე კანისთვის, იმიტომ რომ თუნდაც ჩამოსავანი ფორმით სალიცილი ყოველდღურად მაინც შეიძლება არ დაგჭირდეთ. შევა ცხიმიან გაზეთს კი არ გჭირდებოდეს ყოველდღურად მაინდა-მაინც სალიცილის გამწმენდის გამოყენება, უფრო აქტიური აკნე თუ გაქვს და შავი წერტილები და აქტიურად ებრძვი რაღაც მსგავს პრობლემას სახეზე, აქ შემთხვევაში მესმის რომ შეიძლება ყოველდღურად სალიცილის გამწმენდი გამოიყენო, მაგრამ თუნდაც ცხიმიანი კანისთვისაც კი შეიძლება ყოველდღიური გამწმენდი არ იყოს და კანი გამოაშროს. ამიტომ კარგია რომ აქვს ბრენდს რაღაცა ესეთი უფრო პრობლემური კანის გამწმენდი, იმიტომ რომ კორეულ ბრენდებს ხშირად ახასიათებთ ხოლმე რომ ერთი ძალიან ესეთი მსუბუქი გელ ლოსიონ გამწმენდი აქვს რომელიც თითქმის არ ქაფდება და უფრო დილის გამწმენდის შთაბეჭდილებას ტოვებს ვიდრე რეალური გამწმენდის რომელიც რეალურად კანს ასუფთავებს. აქ როგორც ხედავ მსუბუქი და საშუალო სიძლიერის სულფატებია, ანუ ის თემა არის რომ კანსაც არ გამოაშრობს, ანუ უხეში გამწმენდი არ იქნება, მაგრამ სალიცილი დაეხმარება იმას, რომ ზედმეტი ცხიმი მოგაშოროთ განიდან და ფორები კარგად გაასუფთავოს, ისე მშრალი ალკოჰოლის გარეშეა. პარფიუმს შეიცავს, თუმცა სულ ბოლო ინგრედიენტების სიაში დარწმუნებული ვარ, ამას ესეთი მცენარეები აქვს შიგნით, ანუ ჰურტანია კორტადას ექსტრაქტი აქვს. ესეთი მცენარეების სუნი სავარაუდოდ უფრო აუვა, ვიდრე რაღაცა ესეთი ტრადიციული პარფიუმისთან ჩამოსავანი საშუალება არის, გლიცერინი, კერამიდები, პანთენოლი. ეგეთ ესეთი კარგი გამწმენდი ინგრედიენტების და კარგი დამატებითი ინგრედიენტების კომპლექსია, ვისაც გჭირდებათ რაღაც სალიცილის გამწმენდი, ვფიქრობ, რომ არ იქნება ცუდი არჩევანი. შემდეგია მათი ენზიმური პუდრა, გამწმენდი ენზიმური პუდრით პაპაიას ენზიმები არის შეგნით, ასევე სიმინდის ფქვილი კაოლინთან ერთად. ეს სამი ინგრედიენტი არის, პლუს ბრინჯის ფქვილი ხან ერთს ვიძახი, ხან მეორეს, ერთსა და მეორე რაღაცას გულისხმობ, ჩამოდებული შეგნით, რაც აი ამ ენზიმური პუდრის ფხვნილის ეფექტს იძლევა, რომელიც თავიდან ფხვნილია, ანუ წყალი უნდა ჩაამატო, ააკაფო, წესითაც ვთქვათ,
წებოვან ტექსტურას იღებს, მაგრამ ძალიან კარგად ქაფდება, ძალიან მცირე რაოდენობა არის საჭირო. საკმაოდ მარტივი ჩამოსაბანია სახიდან. ესეც ისეთი გამწმენდი ეს პროდუქტი ჩვენ გვაქვს ჩვენს ონლაინ შოპში Nest Beauty Place-ზე, რომლის Instagram-ის და Facebook-ის გვერდების ლინკები ყოველთვის არის ხოლმე ვიდეოს აღწერაში, სადაც პროდუქტების შეძენა შეგიძლიათ. და მეც ვიყენებ ამ პროდუქტს, ახალაც მაქვს გახსნილი აგვისტოს ფავორიტების ვიდეოშიც გესაუბრეთ. მე ცოტა დიდი დრო დამაგვიანდება მაქვს პროდუქტის დასაცლელად, იმიტომ რომ ყოველდღიური გამწმენდი ნამდვილად არ არის, უფრო ძლიერია, საშუალო სიძლიერის სულფატები აქვს, კიდე პლუს შიგნით ამდენ პუდრასთან და კაოლინთან და ენზიმთან ერთად საკმაოდ ისეთი საშუალო სიძლიერის სულფატებიც გვაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო ღრმა წმენდისთვის არის, ფორების გასუფთავებისთვის, მემშრალ კანზე სიამოვნებს, ოღონდ კვირაში ერთხელ. სილიკონის ჯაგრისთან ერთად ვიყენებ ხოლმე, ნიკაპზე, ცხვირზე, როცა ისეთი ტექსტურა გროვდება ხოლმე, არასასიამოვნო ტექსტურა გროვდება, განზაიხელს როგორ გადაისმევდა სტერთიან, ფუმფულა ფენას ვეღარ გრძნობ კანზე, აი ასე დროს გამოსაყენებლად ძალიან კარგია, როცა უფრო მეტი დრო მაქვს ხოლმე, თქვათ, შაბათ საღამოს ან კვირას საღამოს, მაშინ მიყვარს ხოლმე სილიკონის ჯაგრისთან ერთად ამ პროდუქტის გამოყენება, ძალიან კარგად ასუფთავებს ფორებს და პრობლემური განისთვის ძალიან კარგია. ერთადერთი იმას გეტყვით, რომ თუ აქტიური აკნე გაქვთ სახეზე, აქტიური გამონაყარი, ჩირქოვანი გამონაყარი რაც უნდა იყოს, მაშინ არ გერჩევთ ამ პროდუქტს, მაინდა-მაინც აკნეს სამკურნალო პროდუქტი არ არის და შეიძლება კონტაქტური დერმატიტიდან გამომდინარე, შემდეგ კიდევ უფრო გააღიზიანოს გამონაყარი, რომ ასეთი ფხვნილი დაიმასაჟოთ აქტიურ აკნეზე. მაგაზე ფრთხილად იყავით. ეგ საფრთხილო ამბავია, ასე აქტიურ აკნეზე გამოყენებას არ გირჩევთ ნამდვილად. სხვა მხრივ შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშეა და ეს ფხვნილი შეფუთვა 40 გრამი არის. საკმაოდ დიდხანს გეყოფათ, სუმცირე რაოდენობა არის, წყალთან ერთად საჭირო რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის კაფე მიიღოთ. მე ვიყენებ დიდი სიამოვნებით, მაგრამ როგორც გითხარით, კვირაში ერთხელ ჩემი განისთვის სავსებით საკმარისია. თქვენი რუტინიდან გამომდინარე უნდა დაარეგულიროთ, რამდენად ხშირად გამოიყენებთ. მოდით შრატებზე, ტონერებზე, ესენსიებზე გადავიდეთ და აუცილებლად უნდა დავიწყო მათი ტონერით, რომელსაც მეც დიდი სიამოვნებით ვიყენებ და მომწონს ძალიან და ეს პროდუქტიც გვაქვს ჩვენს ონლაინ შოპში. ეს არის ძალიან სასიამოვნო ტონერი. ეს არის ბრინჯის წყლის ნახარშზე, ბრინჯის წყალზე დამზადებული ტონერი, 70% ბრინჯის წყალი არის შიგნით, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე 250 მლ-იანი შეფუთვა, საკმაოდ თხელი უფრო ისეთი წყლის ტექსტურის ტონერია, თუმცა სახეზე დატანის შემდეგ ოდნავ უფრო სიბლანტეში გადადის, მსუბუქ სიბლანტეში, ძალიან სასიამოვნო სიბლანტეში და არა წებოვანებაში. წებოვანი ეფექტი არ აქვს, საკმაოდ სწრაფად შრება კანზე, სასიამოვნო გლოუ ეფექტს ტოვებს და ასე ვთქვათ, რუტინის დასაწყებად წმენდის შემდეგ ძალიან სასიამოვნო პროდუქტია, ნიაცინამიდსაც შეიცავს, ალანტოინს, პანთენოლს, კერამიდების კომპლექსს, არბუტინს, ჰიალურონის მჟავას. ცოტა ასკორბინის მჟავაც არის შიგნით, მაგრამ C ვიტამინის გამო იყიდით, შეფუთვაზე წვეთ, ხო ხა სინათლე რო გადის შეფუთვაში ხვდებით, რომ ასკორბინის მჟავის გამო არ ყიდულობთ პროდუქტს, მაგრამ აქვთ კომპლექსში ჩამატებული. ჩვეულებრივი ინგრედიენტების სია ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელი ტონერია. მე მაინდა-მაინც დიდად ტონერების ადამიანი არა ვარ, უფრო შრატების და ამპულების, მაგრამ ეს ტონერი მომეწონა, ძალიან სასიამოვნო იყო, როგორც ხედავთ, ნახევარზე ქვემოთ ვარ უკვე ჩასული და დიდი სიამოვნებით ვიყენებ, საკმაოდ დიდი შეფუთვა, საკმაოდ დიდხანს გეყოფათ. მე მაინც უფრო სწრაფად ვცლი, როგორც ვატყობ, იმიტომ რომ ყოველდღურად ვიყენებ და დღეში ორჯერ დილა საღამოს რუტინაში ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელია. ანუ ძალიან კარგად აქვს ეს ტონერი გაკეთებული, მომეწონა ძალიან. შემდეგი ტონერი არის იორდანია კორტადას ხაზიდან, რომელიც 77%-ით არის ცელის ექსტრაქტი ამ პროდუქტში, პირველივე ინგრედიენტი უკვე იორდანია კორტადა არის, იგივე ჰართხები. ესა ასე ვთქვათ, აღმოსავლურ ტრადიციულ მედიცინაში და კორეაში განსაკუთრებით ძალიან პოპულარული და ხშირად რო იყენებენ ხოლმე პროდუქტებში ესეთი ექსტრაქტი, რომელიც თავისი შუთინგ და ანტიოქსიდანტური თვისებებით გამოირჩევა. ანუ რეალურად ნებისმიერი განისტებისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ. ქერან გამომდინარე, რომ ტონერის ტექსტურის შესახებ საუბრობთ, რომელიც ძალიან თხელია და რეალურად ნებისმიერ კანზე შეგიძლიათ გამოიყენოთ. თვისებებიც ესეთი აქვს, რომ არ არის აუცილებელი, რომ მაინდა-მაინც აკნეზე მაინდა-მაინც ასაკობრივ კანზე თუ ტონერის მოყვარული ხართ და რაღაც ახალი ინგრედიენტებით გიყვართ პროდუქტების დატესტვა, ცუდი არჩევანი სხვათა შორის არ არის, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშეა, ასევე პანთენოლსაც შეიცავს, აზიური სენტელას ექსტრაქტს, ყურძნის მარცვლის ექსტრაქტს, გლიცერინს, მოგეთ საკმაოდ ისეთი კარგი დამამშვიდებელი, კანის დამარბილებელი, ანტიოქსიდანტური ინგრედიენტების ნაერთია. თუ ასეთი თხელი ტექსტურის ტონერების მოყვარული ხართ, სუდი პროდუქტი არის. შემდეგი ტონერი არის მათი ატმის 77%-იანი ნიაცინ ესენს ტონერი, რომელიც 77% ატმის წყალს შეიცავს, რომელსაც, უფრო ჰიდრატორი ეფექტი აქვს კანზე და გლოუს ტოვებს, ეს გლოსი სკინი, რომელიც კორეულ
კოსმეტიკაში ვიცნობთ და კორეული ბაზრიდან როცა ძალიან პოპულარულია და ბოლო წლების განმავლობაში სოციალურ მედიაში ძალიან პოპულარული იყო ამ იდეით უფრო იყენებენ ვიდრე ის რომ ის სცენარეული ანტიოქსიდანტები და ექსტრაქტები რომლებსაც ვიცნობთ და თუნდაც აი იორდანია კოტა დავახსენე ხა წინა ტონერი იქ უფრო მეტი ვიცით და იქ უფრო მეტი ეფექტი გვაქვს და იქ უფრო მეტად ძლიერი ანტიოქსიდანტების შესახებ ვსაუბრობთ ვიდრე ხა ატმის წყლის შესახებ სხვა აქტიური ინგრედიენტები რა პროცენტული მაჩვენებლით არის შიგნით ვერ ვიპოვე ოფიციალურ საიტზე. ნიაცინამის და ალფა არბუტინს შეიცავს, რაც ორივე არაჩვეულებრივია კანის ტონისთვის, ფერისთვის, ლაქებისთვის, ასე ვთქვათ, კანის ტონის გამოსაცოცხლებას, უცად ეს ლოსი ეფექტის მისაცემად ამ ატმის წყალთან ერთად, მაგრამ ეხა ვერ გეტყვით მაინც რა პროცენტული მაჩვენებლის შესახებ ვსაუბრობ და რამდენად თერაპიული ზღვარის შესახებ ვსაუბრობ. ნიაცინამის საკმაოდ მაღლა ინგრედიენტების სიაში შემიძლია წარმოვიდგინო, რომ სადღაც 4-5% შესახებ მაინც არის საუბარი, რაც უკვე კარგია ფერმენტირებული ლაქტობაცილუსის ფერმენტირებული ინგრედიენტებია შიგნით, პრობიოტიკები არის შიგნით, რაც ყოველთვის არაჩვეულებრივი ისეც აი ფერისთვის და კანის ფერის გამოსაცოცხლებლად არაჩვეულებრივი ინგრედიენტებია. ვისაც გიყვართ ეს ასე ვთქვათ ეს glow ეფექტი კანზე, კარგი ჰიდრატორი ინგრედიენტებით, ცუდი არჩევანი არ არის. მასკარპონეს მჟავაც უწერიათ, მაგრამ ნუ შეფუთვაზე და ფერზე მიხვდებით რომ ეხა ეს მასკარპონეს მჟავისთვის რა თქმა უნდა არ უნდა იყიდოთ. ეს კარგი ამინო მჟავების კომპლექსია, მოკლედ ინგრედიენტები რომელიც ასეთი glossy glow ეფექტის მისაღებად კანზე არის ცნობილი, ვისთვისაც ეგ თემა ესეთი არის, რაც შეიძლება რომ მოეწონოს. თუდი ინგრედიენტები არ აქვს, უბრალოდ გაითვალისწინეთ რომ აქ პარფიუმი არის. სულ ბოლო ინგრედიენტების სიაში საერთოდ არც შეგაწუხებთ, სუნი მთავარია ალერგიული არ იყოთ, ისე მშრალი ალკოჰოლის გარეშეა. უბრალოდ ეს უკვე ცოტა მარკეტინგული პროდუქტი მგონია და ანუას სჭირს ეგ უნდა ვქვა. რო გადახედავ მათ პროდუქტებს, რაღაცა მსგავსი ინგრედიენტებით, ხა ვთქვათ, ნიაცინამიდით და ფერმენტირებული ინგრედიენტებით ეს რაღაცები აქვთ, მაგალითად ერთი კარგი პროდუქტი, ერთი კარგი შრატი, ერთი კარგი ტონერი, მე რაღაცა თითქოს და მსგავსი პროდუქტებით უფრო სოციალური მედიისთვის და უფრო ტრენდებზე მორგებული პროდუქტი მოკლედ. ისიც აქვთ და ისიც ცოტა კარგად უნდა მიაქციო ყურადღება, როცა ამ ბრენდთან რაღაცებს ყიდულობ. მე რასაც ვუყურებ და რაც მინახავს და დამეტესტავს აქამდე, შემიძლია გითხრათ, რომ აი ბრინჯის წყლის ხაზი ძალიან მომწონს, გამწმენდით ტონერიც, შრატი ესენცია აქვთ კიდე მაგ ხაზიდან. ვსაუბრებ ხა მაგაზეც. მაგის დატესტვა ძალიან მინდა, იმიტომ რომ ტონერი ასე ძალიან მომეწონა, მაგრამ არის რაღაცა, აი თუნდაც ეს ტონერიც ხა. ეს უფრო ეს არის, აი ტრენდზე მორგებული პროდუქტი უფროა, ვიდრე ის რა ატმის წყალი. შემდეგი უნდა ვახსენო მათი პიდიანის შრატი, რომელიც ძალიან პოპულარული თემა არის ბოლო პერიოდებში. კორეულ ბაზარზე ბრენდი აღარ არის, მე მგონი დარჩენილი, რომ პიდიანით რაღაცა არ კონდეს, რომელიც რა თქმა უნდა ვეგანური ინგრედიენტი არ არის, იმიტომ რომ თევზიდან მოიპოვება. ამ შემთხვევაში გაითვალისწინოთ, რომ ეს პროდუქტიც ვეგანური არ არის, ვისთვისაც ეს მნიშვნელოვანია, მაგალითად ვიტი ცდილობს, რომ ჯინსენის ფესვის ექსტრაქტიდან გამოიყვანოს პიდიანი, რომ ვეგანური ფორმულაცია კონდეს. ეს ინგრედიენტი, რომლის შესახებაც და ამ პროდუქტის შესახებაც მე დავცალე, ეს პროდუქტი ცალკე ვიდეო მაქვს დეტალურად. რა არის ეს პროდუქტი, როგორ მოიპოვება, როგორ გამოიყენება, კოსმეტიკურ მომსახურებებში როგორ გამოიყენება, მე რა სკინქეარ პროდუქტებში სახლის პირობებში როგორ გამოიტანეს გამოსაყენებლად, რა სხვაობა, როგორი მოლოდინები უნდა გქონდეს, რომ ეს კოსმეტიკურ ეფექტს თქმა უნდა სახლში გამოყენებული პროდუქტებიდან ვერ მივიღებთ, რა სხვაობა, თქვათ, მცენარეულ და ცხოველურ ინგრედიენტს შორის, რომელი უფრო ეფექტურია. ძალიან დეტალური ვიდეო მაქვს და დეტალურად ვისაუბრე ამ პროდუქტის შესახებაც, უშუალოდ ეს ვთქვათ, ეს იყო მაგალითის პროდუქტი და შემდეგ უშუალოდ პედიანის შესახებაც ვისაუბრეთ და გირჩევთ ნამდვილად მაგ ვიდეოს რო უყუროთ, თუ გაინტერესებთ ეს ინგრედიენტი, ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ უშუალოდ ინგრედიენტის და ასევე ამ პროდუქტის შესახებაც. ისე აქ მოკლედ რომ გითხრათ, მე მომეწონა ამ შრატის გამოყენება, ძალიან სასიამოვნო glow აქვს. ძალიან სასიამოვნო glow აქვს და ძალიან კარგი ჰიდრაციას გაძლევს. აი პედიანს ბევრ რამეს ამბრალებენ, მაგრამ სახლის პირობებში ძირითადი მაინც ეგაა, რომ აი ძალიან კარგად ატენიანებს, აცოცხლებს, აფუმფულებს, აი რაღაცა ესე ცოცხალ იერს უბრუნებს კანს. აი ეგეთი ინგრედიენტია სახლის პირობებში გამოსაყენებლად, რომ წარმოიდგინოთ კოსმეტიკურ მომსახურებებში გამოყენებულს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი დადებითი ეფექტი აქვს სახისთვის. აქ უნდა გაითვალისწინოთ, რომ 0.1%-იანი შემცველობით არის ამ პროდუქტში პიდია. ეგ არის უკვე მინიმალური ზღვარი. თერაპიული ზღვარის მინიმუმი არის 0.1%.
ეგ გაითვალისწინეთ, საკმაოდ მცირე რაოდენობით იღებთ PDR-ს. როგორ უნდა იპოვოთ ინგრედიენტების სიაში PDR-ი? მაგაზეც ვისაუბრე ვიდეოში, რომ ხშირად ბრენდები არ ამბობენ ხოლმე რეკლამაში და მარკეტინგის დროს, რომ თქვათ ეს მცენარეულია, ცხოველურია, მაგასაც უნდა მიაქცეთ ყურადღება და როგორ უნდა იპოვოთ და მიხვდეთ რომელია. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია. ეს მცენარეული PDR-ი ისე კარგად გამკვლეული არ არის და ესეთი შედეგები არ აქვს, როგორც ცხოველური PDR-ის შესახებ. ისე შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშეა ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელი შრატია, ჰიალურონის შრატის ტექსტურა აქვს, საკმაოდ თხელი, აი წყალივით ჩამოდის პიპეტიდან, მაგრამ შემდეგ სახეზე უფრო ბლანტი ტექსტურით ჯდება, ასე ვთქვათ, ბლანტი ეფექტით და ძალიან სასიამოვნო გლოუს ტოვებს. მშრალი კანისთვის ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელი შრატი იყო. მიუხედავად იმისა, რომ უშუალოდ PDR-ის ეფექტი თქო, აინდა მაინც არა, ძალიან ბევრი მარკეტინგი დევს ამ შრატში, ვიცი რომ ძალიან პოპულარული იყო ინტერნეტში და TikTok-ზე განსაკუთრებით, ზოგადად ანუა TikTok-ზე ძალიან პოპულარულია, განსაკუთრებით TikTok Shop-ში. ძალიან კარგად იყიდება TikTok Shop-ში ეს ბრენდი, ძალიან კარგად და ეს პროდუქტი ზუსტად ეგეთი იყო. ვერ გეტყვით ახლა რომ უშუალოდ PDR-ის გამო გადავირია ამ პროდუქტზე, მაგრამ გლოუსთვის, ჰიდრაციისთვის, შრალკანზე ძალიან გემრიელი და სასიამოვნო გამოსაყენებელი შრატი იყო, ნამდვილად ცუდი არაფერი არ შექმნით. არაჩვეულებრივი ინგრედიენტები აქვს, ასევე ნიაცინამიდს შეიცავს, გლიცერინს, ჰიალურონის მსჯავრს, რა თქმა უნდა. მოკლედ, კარგი ინგრედიენტების კომპლექსი იღებთ, უბრალოდ კარგად გაეცანით მაგ ინგრედიენტის შესახებ ინფორმაციას, რომ ზუსტად იცოდეთ რა შეიხდით ფულს და არ მოხდეთ. შემდეგია მათი აზელეინის მსჯავის შრატი. ეს პროდუქტი მაინტერესებს ძალიან, ამას გავტესტავ სიამოვნებით, იმიტომ რომ აქამდე ვერ ვიპოვე კორეული ბაზრიდან ჯემოსაწონი აზელეინის მსჯავა, იმიტომ რომ არ ვიცი, ცოტა უფრო სუბუქი ფორმულაციები, აი სადაც 10% აზელაინი კოსმეტიკურ პროდუქტებში ესეთი თემა არის, ანუ აფთიაქებში, საფთიაქო ბრენდებთან რეცეპტით 15-20%-იანი აზელაინი შეგიძლია იყიდო, აი როცა როზაცია გაქვს. როზაციაზე რასაც მკურნალობ, მაგაზე რეცეპტის ფორმითაც კი წერენ ხოლმე აზელაინს, იმდენად კარგია. ანუ ამიტომ 10% უკვე ისედაც დაბალი პროცენტი, ანუ დაბალი არა. მე ეფექტს ხედავ, ჩემთვის ეფექტურია. ორდინერი ინქილისტი იცით, რომ ჩემი ფავორიტი აზელაინი აურება და დიდი სიამოვნებით ვიყენებ. Nine Less-ის ორი სხვადასხვა აზელაინი გამოცალე ბოლო პერიოდის განმავლობაში ვერც ერთ მასშტაბში ვერ მოახდინა მაინც. კოსტეს აზელაინი მომწონდა ადრე. არ ვიცი ახლა კანის ტიპის შემეცვალად რა იყო, არ ვიცი. ბოლო გამოყენებაზე ცხიმიანო ტექსტურამ ცოტა შემაწუხა. კანი გამიცხიმიანდა და თქვა რა შევა, არ ვიცი. არ მახსოვს, შევა ზაფხულის სეზონი იყო და ზაფხულის სეზონზე არ მოეწონა ისე ჩემს კანს. არ ვიცი მართალი გითხრათ იქ რა მოხდა, მაგრამ ამას გავტესტავდი, ესეც 10%-იანი აზელაინის შემცველობით არის, ამას სიამოვნებით ნახავდი, რამდენად ძლიერია, იმიტომ რომ კორეულ ბაზარზე ესეთი აქტიური ინგრედიენტების ფორმულაცია ცოტა უფრო ესეთი სუბუქი ფორმით ვყავთ, იცით რომ ეგენი არ იყენებენ ხოლმე ესეთ აქტიურ ინგრედიენტებს მაინც ესე ძლიერად თავისუფლის რუტინაში, ამიტომ საინტერესო იქნება ეს რამდენად ძლიერია, ესე შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე, ასევე ნიაცინამიდსაც შეიცავს, თუთიის მარილს შეიცავს, რომელიც გამონაყარზე გამოიყენება, ასევე როზაციასაც ახასიათებს ხოლმე დაყრა სახეზე და მაგ დროსაც კარგია აზიური სენდელას ექსტრაქტი, გლიცერინი, ჰიალურონის მსჯავა, კერამიდები, პანთენოლი, სქვალეინი, არაჩვეულებრივი ინგრედიენტები აქვს. სიცითლეებზე, განის დასამშვიდებლად, სიცოცხლეების ჩასაცხრომად არაჩვეულებრივი ინგრედიენტები აქვს. ბევრი კარგი მსმენია სხვათა შორის ამ შრატის შესახებ, ვიცი რომ ბევრს მოსწონს. მეც გავტესტავდი დიდი სიამოვნებით, თქვენ თუ უკვე დაგიტესტავთ, სიამოვნებით გამიზიარეთ კომენტარებში, რამდენად იგრძნობა ეს 10% აზელაინი პროდუქტში, რამდენად კარგად არის მაგ მხრივ დამზადებული პროდუქტი. გაგვიზიარეთ სიამოვნებით კომენტარებში. შემდეგია მათი ნიაცინამიდის და ტრენაქსამიკის შრატი. ეს არის ლაქების საწინააღმდეგო შრატი, გლიცერინით, ნიაცინამიდით, ტრენაქსამიკით, ალფა-არბუტინიც არის შიგნით, ჰიალურონის მსჯავა, კერამიდები, აზიური სენდელა, პანთენოლი, არაჩვეულებრივი ინგრედიენტების კომპლექსია. შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშეა, 10% ნიაცინამიდი არაჩვეულებრივია, როგორც ფორებზე, თუ ფორების პრობლემა გაქვთ, ცხიმების კონტროლისთვის, ისე კანის ტონის და ფერის გასაუმჯობესებლად, ტრენაქსამიდი 4% არაჩვეულებრივი მიხმარება არის ნიაცინამიდთან ერთად არაჩვეულებრივი კომბინაცია. ვერ გეტყვით რომ თუ ძლიერი მელაზმა გაქვთ, ჰორმონალურის ან ასაკის, მაგას ახლა ჯერთი ესეთ პროდუქტების და კოსმეტიკური პროდუქტებისა ძალიან რთულია, მელაზმა ძალიან რთული თემა არის სახის პირობებში. შემიძლია გითხრათ რომ თითქმის ვერ ხდება მაგ პრობლემის მოგვარება, ამიტომ მაინც დიდი მოლოდინებით
შეიძენთ, თუ თქვათ აკნეს შემდგომი მსუბუქი პიგმენტაცია გაქვთ, სიწითლე გაქვთ, ზოგადად კანის ტონის ფერის ერთიანობაში მოყვანა და გამოცოცხლება გინდათ განსაკუთრებით ზაფხულის შემდეგ. ვინც საკმარისი რაოდენობით მზის გადამცავს არ იყენებდით, დარწმუნებული ვარო ცოტა აჭრელებული ეფექტი გაქვთ ახლა კანზე, ამიტომ რაღაცა მსგავსი პროდუქტი ძალიან კარგი მიხმარება იქნება სხვათა შორის ამ დროს კანისთვის უბრალოდ შეხედეთ რამდენად ძლიერი პიგმენტაციის შესახებ ვსაუბრობთ. თუ კოსმეტიკური ჩარევა არის საჭირო, ну ძალიან ღრმა ძლიერი პიგმენტაციის მელაზმის შესახებ თუ ვსაუბრობთ, იქ მსგავსი პროდუქტები სასურველ ეფექტს ვერ მოგცემენ. ამიტომ სანამ ცოტა არ არის იაფიანოს პროდუქტები, ვიცი რომ კარგი მარკეტინგი აქვთ, კარგი რეკლამა აქვთ. როგორც გითხარით, სოციალურ ქსელებს ძალიან უყვარს ეს ბრენდი, კარგად იყიდებიან, ბევრი არეკლამებს. თქვენს კანს, თქვენს პრობლემას კარგად დააკვირდით. არის თუ არა ეს სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ბიუჯეტური პროდუქტის შესახებ ნამდვილად არ ვსაუბრობ. არ ვიცი, ხა შეიძლება 10 ევროიან შრაძე უფრო მარტივად გითხრათ, რომ იცი რა, დატესტე და შეხედე. მაგრამ ოფიციალურ საიტზე ხა ვიცი, რომ ოფიციალურ საიტის ფასები ცოტა ის არის 20 დოლარი აწერია. ანუ ხა 20 დოლარიან შრაძე ესე მარტივად არ გეტყვით, რომ დატესტე და შეხედე. ამიტომ გააჩნია პიგმენტაციის სიძლიერეს განსა. ოკეი, მათი ნანორეთინოლის შრატის შესახებ უნდა გესაუბროთ, იმიტომ რომ მე ძალიან დავიბენი და შემიძლია წარმოვიდგინო, რომ თქვენ შეიძლება რომ დაიბნეთ, ან შეიძლება არ მიაქციო ყურადღება და ამიტომ არ დაიბნეთ, მაგრამ ამიტომ წერთ ზუსტად მსგავს ვიდეოებს, რომ ეს ამბავი გავარკვიოთ. ოკეი, პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ შეფუთვას აწერია დიდი ასოებით თუ ციფრებით 0.3 და პლუსი. ნანორეთინოლი. ნუ, რას გულისხმობთ ავტომატურად ამაში, რომ 0.3%-იან რეთინოლს ვიდუხობთ. არა. დავიწყოთ იმით, რომ ნანორეთინოლია, რაც იმას გულისხმობს, რომ კაფსულირებული რეთინოლის შესახებ საუბრობთ, რაც მიწოდების სისტემა არის, სტაბილური რეთინოლის შესახებ საუბრობთ, უფრო ნელი მოქმედების რეთინოლის შესახებ საუბრობთ, რომელიც უფრო მგრძნობიარე კანზე შეგიძლიათ გამოიყენოთ, დამწყებთათვის შეგიძლიათ გამოიყენოთ, არაჩვეულებრივი და ბევრად უფრო სტაბილურია პროდუქტი. ასევე ზუსტად გვეუბნებიან, რომ ნიაცინამიდი, რომელიც შეფუთვას აწერია, არის 5%, ასევე 5%-იან ნიაცინამიდთან ერთად კომბინაციაში არაჩვეულებრივია, არაჩვეულებრივი კომბინაციაა ნამდვილად, მაგრამ შემდეგ ახლა მათი ოფიციალური საიტი მაქვს გახსნილი და აქ თქვენს ჩავიგდებთ სკრინს. ამბობენ, რომ შეიცავს 0.11% რეთინოლს და 5% ნიაცინამიდს. რამოდენიმე ხაზის ქვემოთ აწერია ასევე ნანორეთინოლი 0.3% და პლუს ნიაცინამიდი აღმდგენი შრატი. ოკეი, შემდეგ ინგრედიენტების სიას რო ჩამოყვები ქვემოთ და აი გავივლით. ნიაცინამიდია 5%, ანუ მესამე ინგრედიენტი ნიაცინამიდი 5%, ანუ ვიცით უკვე დაახლოებით 5% სად არის, ვიცით რომ თანმიმდევრობით არის პროცენტები, ამიტომ აქ უკვე ხედავთ რომ ეს უკვე 5%-იანი ზღვარია დაახლოებით, გლიცერინი, შვრიის ექსტრაქტი, არაჩვეულებრივი დამატენიანებელია შვრია კანისთვის, მწვანე ჩაის ექსტრაქტი, ჰიალურონის მჟავა, ჩაის ხის ზეთია სხვათა შორის შეგნით ცოტა სპეციფიური სუნი ექნება, ვიტამინი, კერამიდები 0.1% რეთინოლი. ხალხო, გამაგებინეთ რა ხდება. ანუ, საბოლოოდ რამდენ პროცენტ რეთინოლ შეიცავს? ანუ, იქ უწერია ზემოთ, ანუ 1 და 1 ხო არ შეეშალოთ და თქვათ 0.1-ის ნაცვლად 0.11 ხარ დაწერეს ზემოთ. ანუ ქვემოთ მე ინგრედიენტების სიაში ზუსტად უწერეთ რომ 0.1-ია. თან ახლა ვუყურებ და ვეძებ სხვა ფორმის რეთინოლი ხო არ არის კიდე შიგნით. ხო იცით როგორც იციან ხოლმე თქვათ კომპლექს გააკეთებენ რეთინოლი, რეთინოლ palmitate, ბაკუჩიოლი და ამ ყველაფერს ერთიანად გაერთიანებულს თქვათ კომპლექს დააწერენ Z და ყველაფერს ერთად მოუყურიან თავს და დააწერენ არის 0.5%. მაშინ როცა თქვათ ბაკუჩიოლია 0.2, რეთინოლია 0.1, palmitate-ია 0.2, ესე. ვეძებ და ვუყურებ და სხვა ვერც ერთი ფორმის რეთინოლი ვერ ვიპოვე. ну გასაგებია რომ აშკარად რაღაცა კომპლექსის შესახებ საუბრობთ. პეპტიდებია ბევრი შიგნით. სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა ძალიან კარგი პეპტიდების კომპლექსია შიგნით. შემიძლია წარმოვიდგინო რომ ეს არის ამ კომპლექსში გაერთიანებული, ანუ მან დავდივართ საერთო ჯამში 0.3%-ზე. და რანაირად შეიძლება რომ შეფუთოს 0.3 ეწეროს, ერთგან 0.1-ს წერდე და მე ინგრედიენტების სიაში ასევე შენ თვითონ 0.1, ანუ რომელი? რას ვყიდულობ? მოკლედ, მე ფოტოები გადავსკროლე რაც აქვთ ოფიციალურ საიტზე და დილის რუტინაშიც კი უწევენ რეკომენდაციას. ანუ, კაფსულირებული ისე რაც ფოტოსტაბილურს ნიშნავს.
ეგ ვიცით, ანუ რეტინოლს იმიტომ არ ვიყენებთ საღამოს რუტინაში, რომ ფოტოსტაბილური ინგრედიენტი არა, მithundes თანამედროვე და მithundes კაფსულირებული და მithundes ასეთ დაბალ პროცენტული მაჩვენებლით რეტინოლები რეალურად დილის რუტინისთვის შეიძლება, მაგრამ ნუ ეხლა ვიცნობთ ხალხს ზაფხულში არ იყენებს ხალხი მზის განდამცავს, ანუ ხო წარმოგიდგენიათ ეხლა თან რეტინოლი რო გესვას კიდე დილით რა დღეს ჩავარდება ხალხსგანი, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა თავის დასვავის მიზნით საღამოს რუტინაში და დილით მერე მაინც მეორე დილითაც კი აუცილებლად მზის განდამცავ. აქ რეკომენდაციებს იძლევიან, რომ შეგიძლიათ დილის რუტინაშიც კი გამოიყენოთ C ვიტამინთან ერთად არ გამოიყენოთო და პილინგ ინგრედიენტებთან ერთად არ გამოიყენოთო ეს პეპტიდები? სპილენძის პეპტიდებია. ოკეი, ეხლა გასაგებია C ვიტამინთან არ გამოიყენოთო რატო ამბობენ, იმიტომ რომ სპილენძის პეპტიდები და C ვიტამინი ზოგადად არანაირი პრობლემა არ არის. ბევრი ურევს მაგას. ვიღაცა ურევს. პიცვის ურევს, მაგრამ არ მინდა სახელებს და გვარებს ჭამ. სპილენძის პეპტიდებთან არ შეიძლება C ვიტამინი. ეგაა სხვა პეპტიდებს და C ვიტამინს ისე არანაირი პრობლემა არ არის. არაჩვეულებრივი კომბინაცია ანტიასაკობრივი რუტინისთვის. არ ვიცი, ვერ გევიგე. მართლა ვერ გევიგე. ან 0.1-ია, ან 0.11-ია. მე ეჭვება რომ 0.3 იყოს. და ამ შრატზე გითხარით ამ ბრინჯის და კერამიდების ბარიერის დამატენიანებელ შრატზე გითხარით, რომ აი ამისი დატესტვა მინდა სიამოვნებით გო ფამფის დასახურით მოდის, რაც ნიშნავს, რომ ბევრად უფრო ბლანტი პროდუქტის შესახებ საუბრობთ, ვიდრე ეს ტონერია. აქაც ბრინჯის წყლის ნახარში გვაქვს ნიაცინამიდი, ალფა არბუტინი, ნიაცინამიდი, ადენოზინი, გლიცერინი, კერამიდები, ჰიალურონის მჟავა, პანთენოლი, ალანტოინი, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე. ეს თუ ასე ძალიან მომეწონა, ფიქრობ, რომ ცივ სეზონზე ეს კიდევ უფრო მეტად მომეწონება თქო. ამიტომ ეს არის ამწუთას ჩემს სიაში ამ ბრენდისგან რა პროდუქტები მინდა რომ გავტესტო, ეს შრატი არის ნამდვილად სისათავეში. ამ ბრენდთან რეტინოლის შეძენა რომ მინდოდეს, არც რაღაცა თქვათ, ბრენდის ძალიან გატესტვა მინდა, ან ფასდაკლება, ან რაღაცას მოკვეთავდა, შეიძლება რაღაცა ჩავამატო, ასე ვთქვათ. ამ ბრენდისგან თვალის რეტინოლს უფრო გავტესტავდი, ვიდრე იმ რეტინოლს, რომელსაც წევან ვისაუბრებთ. ანუ 0.1%-იანი კოფეინის რევიტალიზაციის თვალის კრემი აქვთ. აქ პირდაპირ გვეუბნებიან, რომ პროდუქტი შეიცავს 0.1% რეტინოლს, 1% კოფეინს, 5% ნიაცინამიდს, კერამიდების და ჰიალურონის მჟავის კომპლექსს. 30 გრამიანი, გრამი უწერიათ, 30 გრამიანი შეფუთვა შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე. აბატონო 0.1%-იანი რეტინოლი თუ გნებავთ, სახეზეც გამოვიყენებდი, თვალზეც გამოვიყენებდი, მოცულობა ცუდი არ არის. ამაში უფრო გადავიხდიდი ახლა ფულს, ვიდრე იმ წინა რეტინოლში მართალი რო გითხრათ. და აი ეს პროდუქტი მაინტერესებს კიდე. მოკეთ ეს ბრინჯის ხაზი არის, მე მგონი ეს ხაზი რომელიც ამ ბრენდისგან მომწონს. ეს ჩაბულყალიბდი საბოლოოდ. ეს არის მათი დამატენიანებელი ბრინჯის ინტენსიური რძე. ეს არის ემულსია. ემულსიის პროდუქტებს ვიცნობთ, ესაა საკმაოდ ხელი, ძალიან მსუბუქი, დაახლოებით ალოეს ტექსტურა წარმოიდგინეთ, აი ესეთი დამატენიანებლები ადამიანებისთვის, რომლებსაც განსაკუთრებულად უჭირთ დამატენიანებლის შერჩევა, იმიტომ რომ ოფერს ახაზე ეკერცლებათ, ეძილებათ, ეწებებათ და უჭირთ ზოგადად დამატენიანებლის არჩევა, იმიტომ რომ ოფერი ძალიან სქელია მათი კანისთვის, იმდენად ცხიმიანი კანი აქვს, იმდენად პრეტენზიული კანი აქვს, აი მსგავსი დამატენიანებლები არის მაგისთვის ძალიან კარგი, ცხელი სეზონისთვის არიან ძალიან კარგი, დილის რუტინაში მზის განდამცავის ქვეშ თუ არ გინდა რომ რაღაცა კიდე სქელი გამოიყენო, ხშირად პრაიმერის ფუნქციასაც კი ასრულებენ მაკიაჟის ქვეშ, როცა რაღაცა მსუბუქი გინდა რომ გამოიყენო, ნიაცინამიდით, გლიცერინით, კერამიდების სოთაშორის ძალიან კარგი კომპლექსით, ალანტოინით, ჰიალურონის მჟავით. აი ესეც ძალიან მაინტერესებს, ესეც კარგი პროდუქტი ჩანს. ნუ ეს ახლა მაინდა-მაინც ჩემი განისთვის ცივი სეზონისთვის არაფერი არ იქნება. მაგისთვის ძალიან მსუბუქი იქნება, მაგრამ ფორმატი დატენიანებისთვის შეიძლება. ძალიან თუ ინდოვებ. რო ვთქვათ, ეს და შემდეგ რაღაცა ასეთი ძლიერი ოკლუზიური დამატენიანებელი კიდე ზემოდან ძილის ნიღავიან რაღაცა ასეთი ღამის რუტინისთვის. მაგრამ ეს ემულსიას არ მაინტერესებს. და ისევ ჰარტლევის ხაზიდან სადაც ტონერის შესახებ ვისაუბრეთ, იგივე პრინციპით აქვს ასევე დამატენიანებელი, ასე 70%-იანი ჰარტლევის იურგენია კორტადას ექსტრაქტზე დამზადებული მსუბუქი დამატენიანებელი, შესაძლო გამაღიზიანებლების გარეშე. ესეც უფრო ისეთი პრობლემური კანისთვის არის, როგორც ასე თუ ისე ტონერიც, ასე ვთქვათ, პანთენოლით, გლიცერინით, კერამიდებით, ძალიან სასიამოვნო ინგრედიენტები აქვს და ძალიან მოკლე, საკმაოდ მცირე. ესეთი აუცილებელი ინგრედიენტებით, უფრო ესეთი პრეტენზიული, უფრო ცნობი არის კანისთვის, ცხიმიანი კანისთვის, აკნეზე, გამონაყარზე,
ფიქრობ, რომ კარგი დამატენიანებელი იქნება სხვადასხვა. ასევე მინდა მათი ჰარტლევის და სენტელას წითელი ლაქების ან წითლების სახეზე საცნაუდეგო კრემი ვახსენო, რომელიც 5% აზიურ სენტელას შეიცავს ჰარტლევის წყალთან ერთად. ეს არაჩვეულებრივი იქნება კარის დასამშვიდებლად, სიცოცხლეების დასაცხრომად, ყოველდღიურად შეიძლება გამოიყენოთ როგორც რეალურად ჩვეულებრივი დამატენიანებელი თქვენ ჩვეულებრივი რუტინის შემდეგ, მცირე რაოდენობა როგორც უწერიათ და ასევე კონკრეტულად, აი თქვათ ლოყებზე სიცოცხლეებისთვის ცოტა უფრო სქელი ფენა, როგორც ასე ვთქვათ, ადგილობრივი თერაპიისთვის, სიცოცხლეების ჩასაცხრომად, განის დასამშვიდებლად, უფრო ასე ვთქვათ, როგორც ცოტა უფრო სქელი ფენა, როგორც ნიღაბივით, ისე შეგიძლიათ, რომ გამოიყენოთ კონკრეტულად იმ ადგილებზე, სადაც სიცოცხლეები გაწუხებთ. როგორც წესი, აზიური სენტელა არაჩვეულებრივია სიცოცხლეებზე. როცა ასეთ პროდუქტებს ეხება საქმე, ხშირად გონიათ, რომ ეს მწვანე ფერით არის ეს პროდუქტები, რომ სიცოცხლეები გაანეიტრალოს განცემ. ეს ესეთი პროდუქტი არ არის, უფრო სამკურნალო პროდუქტი არის ფერის გარეშე, კორექციის გარეშე. ანუ დოქტორ გროსა აქვს, თუ რომელია ეს სეფორაში რო იყიდება, ძალიან რო უყვართ. ანუ ის ეფექტი არ წარმოიდგინოთ. ჩვეულებრივი მოთეთრო უფერული დამატენიანებელი არის, რომელიც კანის დასამშვიდებლად და სიცოცხლეების ჩასასვლელად არის კარგი, მაგრამ ფერის კორექტირებას არ აკეთებს. მზისგან დამცავებს რაც შეეხება, გაითვალისწინეთ, რომ ეს ყვითელი თავსახურით და ზირო ყვითელი წარწერით, ზირო cast, ანუ თეთრი კვალის გარეშე, რომელიც არის დამატენიანებელი მზისგან დამცავი, ეს არის ამერიკული ბაზრისთვის დამზადებული მზისგან დამცავი, რომელსაც მხოლოდ ძველი თაობის ქიმიური ფილტრები აქვთ. ის რაც ამერიკული ბაზრისთვის FDA-ის მიერ არის დამოწმებული, მაგალითად ავებენზონი, ჰომოსალეიტი, ოქტოსალეიტი, ოქტოკრილენი კი 4. თლიანად ძველი თაობის ქიმიური ფილტრებით არის. იცით რომ ესენი ჩემი ფავორიტი ფილტრები არ არიან, როცა მზისგან დამცავს ეხებათ საქმე. ახალი თაობის ქიმიური ფილტრები ბევრად უფრო სტაბილურები არიან, კოსმეტიკურად ბევრად უფრო ელეგანტურები და უფრო ხანგრძლივ და ძლიერ და უფრო ხმა დაცვას გთავაზობენ. ამიტომ ეს ჩემი ფავორიტი მზისგან დამცავი ნამდვილად ვერ იქნება ანუ ასგან. იგივეა მათი მწვანე თავსახურის შეფუთვით მზისგან დამცავი SP50+-ი მწვანე წარწერებით, ჰარტლევის სილკი დამატენიანებელი მზისგან დამცავი. აქაც იგივე თემის შესახებ საუბრობთ, აქაც ავებენზონი გვაქვს, ჰომოსალეიტი, ოქტოსალეიტი და ოქტოკრილენი. ესეც ამერიკული ბაზრისთვის დამზადებული მზისგან დამცავია. მე ვიცი, რომ ეს განსაკუთრებით პოპულარულია, ამიტომ შემიძლია წარმოვიდგინო, რომ კორეული ბაზრისთვის აქვთ რაღაცა ესეთი უბრალოდ ახალი თაობის ქიმიური ფილტრებით, მაგრამ ცოტა, ანუ როგორც მაგალითად Beauty of Joseon გააკეთა თავის მზისგან დამცავები, Beauty of Joseon აქვს სპეციალურად მორგებული ამერიკული ბაზრისთვის სეფორაში რო გაიყიდოს, იმიტომ რომ იცით რომ სეფორას დაემატა და თქო უნდა მოარგეს ეს FDA-ის მოთხოვნებს მათი მზისგან დამცავები და ეხლა ну ისე ამ თუ ამერიკული საიტებიდან ან ამერიკულ სეფორაში არ შოპინგობ, მაინც უნდა დააკვირდე, ხა ევროპაში ამერიკული ფილტრებით არ გაყიდეს არავინ, მაგრამ უკვე ის მომენტი გაქვს მაინც გონებაში, რომ უკვე ორივე არსებობს ბაზარზე. ესეც აშკარად ამერიკული ბაზრისთვის დამზადებული მზისგან დამცავი. და ასევე რო არ აგერიოთ, მსგავსი მწვანე შეფუთვაში გადაიტანეს, ეხლა მე მგონი ეს ადრე ქონდათ თეთრი შეფუთვით. ძალიან თეთრი შეფუთვით, ძველი შეფუთვა იყო ძალიან თეთრი. ესეთი ხელნაწერი წარწერით ზედ მახსოვს. როგორც მივხვდი, ეს არის იმიტომ, რომ იქაც მახსოვს რომ ის იყო, რომ მხოლოდ თუთის ბაზაზე დამზადებული მთლიანად მინერალური მზისგან დამცავი იყო. ეხლა გადავამოწმებ თქო სხვადასხვა საიტებზე e-style-ზე შემხვდა ცოტა სხვა შეფუთვით. ამერიკულს გავს ძალიან. ეს არის მთლიანად ახალი თაობის ქიმიური ფილტრებით, როგორც გითხარით აქვთ. გაყოფილი ამერიკული ბაზრისთვის და დანარჩენი ბაზრებისთვის. ესეც უტანია კორტადას ხაზიდან არის მთლიანად ახალი თაობის ქიმიური ფილტრი. კარგით, მეგობრებო, დღევანდელი განხილვის ვიდეოსთვის სულ ეს იყო. როგორც გითხარით, საინტერესო ბრენდია, უბრალოდ არის რაღაცა პროდუქტები, რომლებიც ცოტა ძალიან დამაბნეველია. ბრეჩინოლის არ იყოს, ზოგი ცოტა ძალიან მარკეტინგს არის მორგებული, ატმის ექსტრაქტის თუ წყლის არ იყოს, მაგრამ შეიძლება კარგი პროდუქტებს არჩევა. სიამოვნებით გამიზიარეთ კომენტარებში, თქვენ რა დაგიტესტავთ ამ ბრენდისგან, ან რის დატესტვას გეგმავთ, რა მოგწონთ, რა არ მოგეწონათ. სიამოვნებით შევეხმიანეთ კომენტარებში, თუ სხვა განხილვის ვიდეოები გაინტერესებთ. პლეილისტ აქტივებთ ვიდეოს ბოლოს, ერთ ვიდეოს YouTube-ის ალგორითმიც შეარჩევს თქვენს ნახვებზე დაყრდნობით და თუ დრო გაქვთ სიამოვნებით გააგრძელეთ ყურება, არ დაგავწეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, ამით ძალიან ეხმარებით ჩემს არხს და ყველას ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღესთვის კიდევ სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao!